კლავდებით ჩვენ თავარ ეგზისტენციალურ ერთ-ერთ თავარ ეგზისტენციალურ საფრთხეს, ეს არის რა თქმა უნდა რუსეთიდან მომდინარე აგრესია, განგრძობითი აგრესია და მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა გქონდეს ჩვენ სრულიად განსხვავებული მიდგომა და პრინციპში აქ მოძრაობის შიგნითაც ამაზე ბევრი გვიმსჯელია, ეს არის რა თქმა უნდა ტოტალური თავდაცვა და ეს არის ყოვლის მომცველი უსაფრთხოება, ხო? ნორდიკულ ქვეყნებში სოციალურ უსაფრთხოებასაც უწოდებენ ამას, ანუ ეს არის ვითარება, სადაც ყველამ თავისი ადგილი უნდა იცოდეს უსაფრთხოების სფეროში. ეს არის ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, ეს არის ძლიერი საზოგადოება, ნაკლები ხლეჩვებით. უპირველეს ყოვლისა, სოციალურ და ეკონომიკურ საფუძვლებზე. და როდესაც საზოგადოება აი ამ ერთიან ფუნდამენტზე დგას, მუშაობს ინსტიტუტები, გამართულია სიტყვაზე მარაგები, გამართულია თავშესაფრები, ასევე უსაფრთხოება არ არის მხოლოდ ახლა როგორც სამხედრო პრობლემა, არამედ ეს არის ყოველდღიურობის ნაწილი, ცხადია არა რაღაცა ეს ფაშტური და სიგიჟის გაგებით, არამედ რა თქმა უნდა ძალიან ისე რაციონალურად და მართულად და რა თქმა უნდა იმ კულტურულ საწყისებზე თან, რომელიც ჩვენ გვაქვს და გვახასიათებს, აი ესეთი მოდელით ჩვენ ბევრად უფრო გამძლეები და ძლიერები და ანგარიშგასაწევი ვიქნებით, ვიდრე ცხადია ახლა ვართ, ხო?